გამოვედი, იმიტომ რომ მგონია რომ ჩემი შვილების ბედი წდება და ბავშვებთან ერთად გავარ აქ, იმიტომ რომ მგონია რომ ჩვენი ვალი არის ყველასი ეს. და მგონია რომ ძალიან მიჯნა არის უკვე რუსეთში წავა თუ ევროპაში და არ მინდა რომ ჩემი შვილები რუსეთში იცხოვრონ. და მინდა რომ ევროპაში ვიყო. თუმცა არა ისე როგორც ისინი ამბობენ, რომლებიც ხვალ იკრიბებიან. და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ხალხი გამოვა და შედეგს მივაღწევს და როგორც ჩარშან გაიწოვენ უკან. იმიტომ რომ შარშან მიყავი ორ სული მიდექი აქციაზე წელს ბავშვიც გავარ და იგივე კანონს ვაპროტესტებთ და ძალიან არ მომწონს ეგ ფაქტი. ეხლა ვიმყოფები ოპერასთან უსთავოზე და აი ხალხი მიემართება რესპუბლიკის მოედნისკენ, რადგან პარლამენტთან უკვე აწყობილია ხვალინდელი აქციის და კონცერტის ესე რომ თქვა სენა შესაბამისად იქ აქცია ვერ მოეწყობა. ეს სავარაუდო დაგეგმილი იყო იმისთვის, რომ სამი დღით ადრე დაიწყო და სავარაუდო დაგეგმილი იყო იმისთვის, რომ ხალხი ვერ შეკრებილიყო, მაგრამ ნუ ერთობა თუ იქნება ყველგან შევიკრიბებით და აგე რესპუბლიკის მოედანზე რედისოთან ვიკრიბებით ყველანი. რანდენადაც სავარაუდოდ გადაიკეტება აი მანქანების მოძრაობა ესეთი არ იმედია მიხვდებიან რა დებილობას აკეთებენ და გაიწევენ ამ ყველაფერს. უბრალოდ მიუახვედრებ ისტორიაში, რომ თავისით ვერ მიხვდნენ. გვინდა უბრალოდ რომ კარგ ქვეყანაში ვიცხოვოთ და რაღაცის გამო ეგრეთ წოდები აგენტი ანუ ცხოვრი გავლენის ხალხი არ გვეძახონ იმის გამო, რომ ვიღაცა თავის საქმეს აკეთებს და კარგად აკეთებს. შეიძლება აპრავებენ რომ კარგი პროექტია, შეიძლება ჩანასახში როდისღაც კარგი იყოს, მაგრამ რამოდენიმე ფრაზას თუ ჩაუმატებენ, მართლა კარგი პროექტი გამოვა. უბრალოდ ჩამკეტი მექანიზმს თუ დაუმატებენ, ჩემი აზრით მშვენიერი რამე შეიძლება გამოვიდეს, მაგრამ არც მაგის შემატება თუ უნდა არც გაწევა უნდა, ამიტომაც აი ესე მოგვიწევს აქციებზე ყოფნა. ეს დღეები ხო ვნახულობთ, რომ გეი პროპაგანდის საწინააღმდეგოთ არის ყველაფერი მიმართული და რატომღაც ანუ ამ აქციების, ჩვენი აქციების აპირისპირო თუნდაც რომ გეი აქციების აპირისპირო რაღაცა გამართონ. ჩემი შეხედულებაა ესეთი ყოველ შემთხვევაში და ფაქტია რომ დაგეგმილი, ანუ დაგეგმილი კი არა, ხალხს აძალებენ რომ წამოვიდნენ რა და დაძალებული საქმით რამე კარგის გაკეთების დედავატირე ყველგან. დღეს რა ვარ აქ გასაპროტესტებლად რუსული კანონის და ანტიდასავლური პოლიტიკის ჩვენი სახელმწიფოს, ჩვენი ხელისუფლების და გვიკეტავს ყველაზე მნიშვნელოვან კარს ევროკავშირისკენ და ევროპისკენ და დასავლეთისკენ ჩვენი ხელისუფლება სამწუხაროდ და რაც ამ დროს ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნისთვის რომ გავხდეთ დასავლური ოჯახის წევრი და რაც შეეხება ხვალინდელ აქციას, ნუ ძალიან გულდასაწყვეტი ამბავი არის და პირველად არ ხდება რომ რაღაც საჯარო მოხელეებს ხელისუფლება ძალით შეყრის ხოლმე და ამით თითქოს აჩვენებს რაღაც დაპირისპირება საზოგადოებას შორის რომ თითქოს მათაც ბევრი მხარდამჭერი იყოს, თუმცა ყველამ ვიცით როგორი შინებით სამსახურის დაკარგვის მუქარით ხდება ამ ხალხის ჩამოყვანა. იმედი მაქვს რომ ხალხის ძირითად ნაწილს მაინც რაღაც ღირსება ექნება და შეძლებენ რომ უარი განაცხადონ წამოსვლაზე და რაღაცა თავიანთ პოზიციას დააფიქსირებენ, იმიტომ რომ ცხადზე უცხადესია რომ ეხა არის არჩევანი რუსეთსა და ევროპას შორის და დარწმუნებული ვარ რომ საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილს, უმეტეს ნაწილს რა თქმა უნდა გვინდა ევროპა და ევროკავშირი და მე ეჭება საერთოდ ვინმე სუნდოდეს რუსეთი ერთეულების გარდა. ზოთ ყოველდღურად გამოვდივარ მეც ყოველდღურ აქციებზე, უფრო უკეთესი იქნებოდა რომ მეტი გამოვდიოდეთ. ხვალაც დაგეგმილია, ნუ მიუხედავად იმისა რომ ქართული ოცნებაც აწყობს თავის აქციას ხვალ, ჩვენ სხვა ლოკაციაზე ხვდებით ერთმანეთს და
რა თქმა უნდა არ გავჩერდებით, მაგრამ სანამ არ გაიწვევე ამ კანონს უკან. მე თვითონ ბებია ჩემი დავტოვე სახლში, რადგან 66 წლის ქალი მოყავდათ აქციაზე, ანუ ისეთ აქციაზე, სადაც შეიძლება ან პროვოკაციას კონდეს ადგილი, ან რამე ესეთ რაღაცა უარესი მოხდეს. ხალხი სხვადასხვა რეგიონებიდან მოყავთ, როგორც ვიცი, ჩემო როგორც ახლობლებისგან გავიგე, 6000 კაცამდე უკვე ყავთ, ესე ვთქვათ, ანუ თავმოყრილი არის, ესე ვთქვათ, ანუ ესეთ ადამიანები, ვინც ესე იძულებით მოდიან. სხვადასხვა ქვეყანაში კი ბატონო არის ეს კანონი, მაგრამ არის განსხვავებული ფორმებით და ჩვენთან საქართველოში ამ კანონის მიღება ნიშნავს იმას, რომ ანუ ჩვენ არ გვექნება დამოუკიდებელი ან ოპოზიციური მედია, არ გვეყოლება ოპოზიცია, რაც ყველა დემოკრატიულ სახელმწიფოში აუცილებელია ორივე მათგანი და მოკლედ ესე, ანუ დამოუკიდებელი არც მედია იქნება და არც ოპოზიცია. ძალიან კარგი ეს ყველაფერი, ეს мотиваცია ხალხში რო არის გამოვდივართ აქციებზე და რაღაცებზე, მაგრამ მაინც როგორც ანუ დამოუკიდებელი ადამიანი ვარ, ყველანაირად არც ეს პოლიტიკურ პარტიასთან არ ვარ, არც ქონია შეხება, თუმცა ვფიქრობ რომ ეს აქციები ცოტა პოლიტიკურ სახეს საჭიროებს რა, რადგანაც ხედავთ რომ ესე გამოსვლა ჩვენი დგომა ქუჩაში არავის არ აინტერესებს, არც ქართულ ოცნებას აინტერესებს, არც ჩვენი დგომა, არც სანქციები გამოდიან იზახენ რომ მიდი აბა დამასანქცირე და ცოტა უფრო სტრუქტურიზებული უნდა გახდეს აქციები, რომ რაღაცა გამოვიდეს, სხვა პარტიები გვითხრანას კვირდებიან რა უნდათ, რა სად მივყავართ და რა მომავალს კვირდებიან, რომ ხალხი უფრო კონკრეტულად განვეწყოთ საით მივდივართ და რას ვაძლევთ ხმას და ვის უჭერთ მხარს. ეგ ადამიანები უნდა გავიცნოთ, მათი შეხედულებები უნდა გავიცნოთ და მათი მიმართულებების რას აპირებენ, რის გაკეთებას აპირებენ, ესე მოსვლა პოლიტიკაში და მთავრობა შეიძლება ყველას უნდა, მაგრამ რა კონკრეტული დაპირებები აქვთ და რა კონკრეტული შეხედულებები, ეგ უნდა ვიცოდეთ ხალხმა, რომ ოქტომბერში უკვე სწორი გადაწყვეტილება მივიღოთ ყველა. პირველი კანონის ინიციირება, როდესაც მოხდა პირველად ამ კანონის ინიციირება, მაშინაც მოხდა, რომ რაღაც სხვა კანონები გააპარეს, ხო? ეხლაც იგივე ხდება და არანაკლებ ცუდი კანონი არის ჩემი აზრით ოფშორებიდან, ანუ ეგ არის თავარი ინსტრუმენტი ახლა ქართული ოცნების, რომ თავისი ფული უფრო მეტი გახდეს საქართველოში და დამოუკიდებელი ადამიანები, ვისაც ვთქვათ დაფინანსება არ აქვს იმისთვის, რომ ხმა მიაწოდონ, ანუ ეს ფული ხო იმისთვის არ მიდის, რომ ვიღაცა გამდიდდეს, ხო? ეს ფული ხარჯება იმისთვის, რომ ელემენტარულად შეძლონ ხალხისთვის ხმის მიწოდება. ინტერნეტში შენ რო დაპოსტავან, ტელევიზიაში სადღაც, რომელსაც 2000 მაყურებელი ყავს, ვერ მივა ხალხამდე ფიზიკურად ინფორმაცია. და ამისთვის არის ეგ ფინანსები საჭირო და მთავარი არ არის ვინ რას იძახის, მთავარია რომ ყველას აზრი იყოს მოსმენადი, გაგებადი და მეორე თვითონ საზოგადოებამ გააკეთოს არჩევანი რა. პირველ რიგში მოგესალმებით. ამ კანონთან დაკავშირებით გეტყვით იმას, რომ ეს არანაირად არ შეესაბამება ევროკავშირის არცერთი ქვეყნის მოთხოვნას, არცერთი ქვეყნის ანალოგი არ არის, ეს არის მხოლოდ მხოლოდ რუსული კანონიდან გადმოწერილი იგივე შინაარსის მქონე კანონი, რაც არ შეესაბამება საქართველოს მოსახლეობის არც ღირებულებებს და არც ევროკავშირის ღირებულებებს. ამიტომ მთელი საზოგადოება, განსაკუთრებით ახალგაზრდები, ბიუჯეტ ამ კანონის წინააღმდეგ. და განმეორდები რომ არა რუსულ კანონს. რა შეეხება ხვალდაგეგმილ აქციას, როგორც წესი ესეთი აქციები ხშირ შემთხვევაში მოასწავებს ხელისუფლების დასრულებას. ამიტომ ვიმედოვნებ რომ წელს არჩევნებზე ახალგაზრდები გავაქტიურდებით და მაქსიმალურად დავაფიქსირებთ ჩვენს აზრს და ვიბრძოლებთ მხოლოდ და მხოლოდ ევროკავშირში გავწევრიანებისთვის. ამ კანონთან დაკავშირებით ვფიქრობ რომ აუცილებლად უნდა გაიწვიონ უკან. ვინაიდან ეს ხელშეშლეს საქართველოს შეყვანას ევროკავშირში. აი ეს არის მოღალატეობრივი საქციელი ჩვენ მთავრობის მიმართ. ამეთ ცდილობენ ქართველების გახლეჩვას, რაც აქამდე არაერთხელ ვინახავს. მე 6 წელი ვიყავი ამერიკაში. მიეხვეძავთ იმისა, რომ ძიმე სამსახური მქონდა, იქ ძალიან თავისუფლად და ღირსეულად გზნობდი თავს. აქ ჩამოვედი 6 წლის მერე. აქ სულ დაძაბული ვარ, სულ ნეშინი ვარ. არა ვარ ისეთი თავისუფალი, იქ ვარ ვიყავ. ამიტომ მინდა, იმიტომ დავბრუნდი, რომ მინდა ჩემი ქვეყანა თავისუფალი იყოს. ხალხი თავისუფალი იყოს და სიცოცხლე დავამთავრო ჩემ საყვარელ თავისუფალ საქართველოში. რა შეიძლება ითქვას ახლა ესე დაძაბულ სიტუაციაში, გარდა იმისა, რომ
ალბათ ჩვენი ხვედრია, განსაკუთრებით ჩემი თაობის ხვედრია, რომ ეს საქმე მივიყვანოთ ბოლომდე. და ჩვენმა მთავრობამ მოახერხა ის, რომ ეს მეოცნებე ხალხი, ჩემი თაობა, რომელიც უბრალოდ ევროპაზე მაშინ ბედავდით, რომ გვეოცნება. თავისუფლებაზე ვოცნებობდით, თუმცა არ შეედრება ეს განცდა იმას, რასაც დღევანდელი ახალგაზრდები განიცდიან. და ჩვენ უკვე იცით, გზა არ დაგვიტოვეს უკან სავალი. იმიტომ რომ როდესაც ჩვენს გამოდგახარ აქციაზე, იქ სულ სხვა სულისკვეთება, მაგრამ ჩვენ დედებს აღარ დაგვიტოვეს უკან სავალებსა. იმიტომ რომ არც ერთი დედა უკან არ დაიხევს და არ ამოეფარება თავის შვილს. ჩვენ დგავართ ჩვენ შვილებთან. ეხა ჩვენი შვილები, აი ყო თაობები ვართ აქ წარმოდგენილი, როცა კი საშუალებაა ჩვენი შვილი შვილებიც კი მოყავს ხოლმე. იმიტომ რომ წარმოუდგენელია იმის გააზრება, რომ დაგვაბრუნონ დროში 35 წლით ადრე. გამორიცხულია და ის იმის თქმა მინდა, რომ 35 წლის ჩვენ ვიყავით მეოცნებე თაობა, რომელსაც პირველი ასპარეზი ისე იგი მოგვეცა, რომ რაღაცა გაუბედეთ გვეოცნება სხვა სივრცეზე, თავისუფლებაზე და ეს მეოცნებე ხალხი ამ ქართულმა ოცნებამ გვაქცია მებრძოლება. ყველას გვინდა მშვიდი ცხოვრება, მაგრამ ამის ფუფუნება ჩვენ დღეს არ აქვს. და ჩვენ ვიბრძოლებთ ბოლომდე. მოკლედ, თვითონ ამ კანონის მიზანში რაც უწერიათ, რომ კანონის მიზანი არის გამჭვირვალობა, გამჭვირვალობა ვერ იქნება მიზანი, გამჭვირვალობა არის ხერხი. რასაც შეგიძლია რომ მიმართო რაღაცის მისაღწევად. მიზანს არ ამბობენ, იმიტომ რომ მიზანი ამას რაც აქვს, ნუ ეგ ხალხს ნამდვილად არ მოეწონება და ისედაც გვესმის, რომ არავის არ მოწონს არც ეს თვითონ კანონი და არც კანონის მიზანი. ამიტომაც რო თუ ცოტა უფრო ნორმალურად განმარტავენ რა რისი გაკეთება უნდა ამ კანონით, რატო უნდა ამ კანონის მიღება. რა ვიცი, მე ვწვლი მაინც რომ ეს კანონი მარტო იმიტომ არის, რომ თვითონ როგორ ვთქვა, პარტიების გამოაშკარავება უნდა ერთმანეთს ეომებიან მაინც და ხალხზე არ ფიქრობენ საერთოდ რა. თან რა ვიცი, მაგათთვის დიდად მნიშვნელოვანი არც არის ახალგაზრდების თუნდაც სიცოცხლეს არ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იციან რომ მას მაგათ არავინ არ მისცემს რა და ამიტომაც არაინტერესებს რა მოხდება მერე. ეხლა რასთავარია ის დაიმკვიდრონ, რომ რაღაცა თავის რეჟიმი დაამყარონ და ეგ არის არასწორი რა. ესეთი რაღაც არის, რომ ეგ უკვე ხდება წლებია, რომ კარტოფილს აძლევენ და რაღაც 200 კლას და 70 კლას აგერ გუშინ გავიგე, რომ ერთ-ერთ ჩემი ძმაკაცის ძმაკაცისთვის უთქვამთ, რომ წამოდიო აქციაზეო და რამდენ 15 კაცსაც შევკრიბო 70 კლას მაძლევენო. 70 ლარის გამო სამშობლოს გაყიდო არ ვიცი. არ არის სწორი რა, ეგეთ ხალხს უყავდა საქართველოს. იმას ვიტყვი, რომ არჩევნებზე ყველა უნდა მივიდეს, ვინც 18 წლისა და უკვე ხმის მიცემა შეუძლია, სულ რომ ცარიელი კონვერტი ჩააგდოს, ეგეც იწლება, იმიტომ რომ ვერ გააყალბებენ. არ შეიძლება არ მისვლა, არ შეიძლება რომ просто დაიკიდო იმ პონჩი, რომ მე შენ ქვეყანას სავნებ მაგით და შენ მომავალს და თვითონ შენ თუ გინდა რომ ნორმალურ ქვეყანაში გაიზარდო და რამეს მიაღწიო და არ მოგიწიოს ქვეყნიდან გაქცევა, ჩვენ თვითონ უნდა მივხედოთ ამას, სხვა გზა არ არის სამაგიეროდ. ამიტომაც არაფერს, არა რუსულ კანონს და რავი. მიდით აჩვენებზე ყველა. 9 აპრილის მონაწილე თაობა ვარ მე თვითონ და ფილარმონიასთან ტაკები რომ მოდიოდნენ უკვე მოშიმშილებით დასამყარად, მოხდა ისე რომ მეც მოხდი იმ ხალხში ტანკებს ვინც დაუძა წინ და იმის მერე ვიბრძოთ ამ საქართველოს თავისუფლებისთვის. თითქოს მეახლოებული ვიყავი და უბრალოდ უფლებაც არ მაქვს, რომ არ ვიდგე აქ. სხვა რა გითხრათ, ახალგაზრდები იბრძვიან და ჩვენ სანამ კიდე გვაქვს ძალა და რაღაც მიზანი უნდა ვიყოთ ამ ხალხის ქვეშ, სხვა გზა არ არის. მე ის ხალხი მეწოდება, ის მეორე მხარე, ძალიან მეწოდება. და კიდევ იმას ვფიქრობ, რომ რამენაირად ალბათ მოვლენას ისე. არ შეიძლება სხვანაირად. არ შეიძლება აქ ყველა ჩვენები ნებით მოვედი, ნებით. არც ერთ პარტიაში არ ვარ, პენსიაზე ვარ, ხალხი ისაუბა ვარ. მოვედით, იმიტომ რომ სხვა გზა არ აქვს საქართველოს ხორჭა. და ეს ბავშვები ალბათ მიაღწევენ ამას. ერთი სურვილი მაგრამ მეც მოვესწრო მეტი რა გითხრათ.